მოგესალმებით, შემომეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო, ნათელმხედველის ტარო, ეგრეთ წოდებული. და ჩვენ გავშლით დღეს ტარო საჯაროდ. ეს იქნება ესეთი ძირითადი სქემა. ყველა ურთიერთობაზე რო ვრცელდება, აი ესეთი სქემა, ნახეთ, აი ტაროს გაშლის სქემა ინტერნეტში ნახე, ესეთი ძალიან კლასიკური. ხუთ პოზიციად იქნება, ხუთი შეკითხვა დაისმება. ეს შეკითხვებია: როგორ ხედავთ კონკრეტული პიროვნება თქვენ, მისი გრძნობა, მისი ჩანაფიქრი, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი მოქმედება. ვნახოთ. მისი მოქმედება ვნახოთ ერთი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ შეკითხვებზე პასუხები, რომ თქვენ იყოთ დამშვიდებული, დაწყნარებული და ბოლოს გაირკვევით საკუთარ თავში, იფიქროთ თუ არა ამ პიროვნებაზე, რამდენად სერიოზულია თქვენი ურთიერთობა, რამდენად სერიოზულად არის თქვენს მიმართ განწყობილი ეს ადამიანი. ვნახოთ. პირველი: როგორ ხედავთ კონკრეტული პიროვნება თქვენ? ეს არის პირველი. მეორე: მისი გრძნობა. მესამე: მისი ჩანაფიქრი. მეოთხე: მისი ურთიერთობა თქვენთან დაკავშირებით. მეხუთე: მისი მოქმედება. ნახოთ. მისი მოქმედება. დავიწყოთ, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს მისი ჩანაფიქრი, მისი მოქმედება, მისი ნაბიჯები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. პირველი: ეს არის როგორ ხედავთ თქვენ კონკრეტული პიროვნება. როგორ ხედავთ? ძალიან ნერვიულობს, ემოციური გარღვევა მოვიდა, ტუზის ხმლები. აბა ვნახოთ ერთი პატრიკ ვალენსას ტაროს პასუხი ამასთან დაკავშირებით. სხვა დასტა ეს. ეს არის სხვა, ეს არის ნათელმხედველის დასტა, ეს კი პატრიკ ვალენსას ტაროა. აბა ვნახოთ. პირველი: ესე იგი, როგორ ხედავთ ეს ადამიანი თქვენ, ანუ მის გულში ვინ ხართ, მის თვალში ვინ ხართ, რას წარმოადგენთ. ვნახოთ. ეს ადამიანი თქვენზე ნერვიულობს, გულში ყავხართ მართლა და აქ ამოვიდა ფორტუნა. როგორც მეორე ნახევარს, ისე გიყურებთ, როგორც ბედს. ფაქტიურად თქვენ მისი ბედი ხართ. აბა შეხედოთ ერთი მეორე არკანი: მისი გრძნობა, მისი დამოკიდებულება ჩანს თქვენზე. ორიანის მონეტები ამოვიდა. მე არ მგონია, რომ ეს სერიოზული იყოს, ეს ურთიერთობა. ნახეთ, ეს არის უფრო გართობის კარტი, გართობის. აბა ვნახოთ ერთი პატრიკ ვალენსას ტარო რას მეუბნება, რამდენად ადასტურებს ამ პასუხს. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. კი ბატონო, აქაც ამოვიდა მისი გრძნობები და სხვათაშორის ეს ადამიანი მშვენივრად ახერხებს, რომ თქვენ შეგაყაროთ თავი. და მინდა გითხრათ, რომ ერთით ძალიან ბევრ ქალთან ქონია ურთიერთობა ამ ადამიანსა. თქვენ არ მინდა, რომ იყოთ ერთ-ერთი მათგანი. მოკლედ ესეა. შეიძლება თქვენ გინდოდით კიდევაც მასთან ესეთი ურთიერთობა და არაფერი საწინააღმდეგო არ ქონდეთ. შემდეგი შეკითხვა: მესამე: მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. სერიოზული ურთიერთობა, რასაც ქვია სერიოზული ურთიერთობა, დაოჯახება და ასე შემდეგ, მისთვის არ მიუღებელია სერიოზული ურთიერთობა. ეს ადამიანი ნაბიჯს არ დგას სერიოზული ურთიერთობისთვის. გასართობად კი, ბატონო, მაგრამ აი სერიოზული ურთიერთობისთვის არა. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა.
მოკლედ გასერიოზულება არ უნდა იმ პასუხისგებლობის აღება ოჯახს, რაც ახასიათებს. არ არის დღეს მზადის პიროვნება. აბა ვნახოთ პატრიკის სტაროს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. მესამე, მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი თქვენთან დაკავშირებით ვნახოთ. მისი ჩანაფიქრი. სხვათაშორის, თქვენ ხართ ერთ-ერთი ქალი მის ცხოვრებაში, რომელიც არის შედარებით სხვა ქალებისგან უფრო ძლიერი და თქვენი სიტყვის პატრონი. ეს ადამიანი ძალიან დიდ სიფრთხილეს იჩენს თქვენთან მიმართებაში. თქვენ თითქოს ითხოვთ მისგან სერიოზულ ნაბიჯებს, მაგრამ მას ეს არ უნდა. აბა ვნახოთ, რამდენად გაუძლებს თქვენგან წნეხს. მეოთხე, ურთიერთობა. მეოთხე, ურთიერთობა. აი აქ ჩანხართ თქვენ ამ ურთიერთობაში, რომ გიყვართ ეს ადამიანი, მაგრამ სამყარო დგას თქვენს გვერდით და რაღაცნაირად ცდილობს, რომ თვალები აგიხილოთ, რაღაცა გიკარნახოთ, რაღაცა გითხრათ, რაღაცა მინიშნებებით მოგაწოდოთ ინფორმაცია. და რა ინფორმაცია? ნახოთ, როგორ ხედავს სამყარო აი ამ ურთიერთობაში თქვენს ყოფნას სათქვენოდ. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა სათქვენოდ. ეს არ არის მყარი ურთიერთობა, ეს არის აქ ამოვიდა ოთხიანის, ნახეთ, ოთხიანის კვერთხები ამოვიდა აქ. არ არის სიმყარე. სიმბოლურად, ნახეთ, ეს ოთხიანის კვერთხები როგორ არის თმანეთთან თოკით გადაგმული, ხო? თოკით რომ არ იყვნენ გადაგმული, წაიქცეოდა. ანუ რისი თქმა უნდა ამ კარტს? არ არის მყარი ურთიერთობა. არ არის. ნუ რაღაცა დროს შეიძლება, აი დროს ვერ გაუძლებს, გესმით? დროს ვერ გაუძლებს. და ამასთან დაკავშირებით უნდა დაფიქრდეთ თქვენ ურთიერთობა, რომელიც დროს ვერ უძლებს, რადგანაც იმისთან ურთიერთობაში ყოფნა. მეხუთე, მოქმედება. მოქმედება. Ну, აი ესეთი დამოკიდებულება ჩანს თქვენი ამ სიყვარულთან დაკავშირებით. თქვენ ორნი ჩანხართ გრძნობებში, თავდავიწყებულები. და ვნახოთ, როგორ ხედავს პატრიკის სტარო ურთიერთობასთან დაკავშირებით. ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს არის ორიანის კვერთხები. ნახეთ, როგორი სიტუაცია. ეს არის თქვენთვის, ანუ პერსპექტივა. გეუბნება თქვენ კარტი პირდაპირ, რომ გააგრძელე გზა წინ. წინ გააგრძელე გზა, გამოდი მაგ სიტუაციიდან და გააგრძელე გზა. მიხედე საკუთარ თავს. ნუ იყურები უკან, ნუ იყურები წარსულში, წარსულით ნუ ცხოვრობ. იმიტომ რომ შენ გაქვს პერსპექტივა მომავალში. წინ იყურე. ორიანის კვერთხები. და ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ ვნახოთ. პატრიკის ტაროს შევეკითხოთ. თქვენი გრძნობები, ნუ აქ ჩანს ორიანის თასები. ორიანის თასები, ეს ის ურთიერთობა, სადაც დიდხანს ვერ არიან სამწუხაროდ. დიდხანს ვერ არიან. თუმცა ეს გრძნობა იწყება ძალიან დიდი მოწონებით. იმდენად სწრაფად ვითარდება ამ ურთიერთობაში ეს მომენტები, თუ როგორ გითხრათ, ისეთი სწრაფი განვითარება აქვს, რომ შეიძლება ქალმა იფიქროს, რომ ეს ძალიან სერიოზულ ურთიერთობაში ვარ და შეიძლება გადაწყვიტოს დაფეხმძიმებაც კი. მაგრამ ნახეთ რა ხდება დაფეხმძიმების შემდეგ. მამაკაც უნელდება გრძნობა და იწყებს სხვისკენ ყურებას. ამ დროს რა გამოდის? ქალი გამოდის დაზარალებული, ხო? კარგავს პარტნიორსაც და ამავე დროს ფეხმძიმედ რჩება. აი ასეთი სიტუაციისგან რომ იყოთ დაცული, არ იჩქაროთ ჩემო მეგობრებო, სერიოზულად, ასე ვთქვათ, ბავშვის ყოლაზე ფიქრი არიფიქროთ, მაგისი თქმა მინდა. იმიტომ რომ სწრაფად დაწყებული ურთიერთობა არ არის ისეთი მყარი, ხო გესმით? არ არის ისეთი მყარი.
აი ძალიან ისეთი ნაადრევი, ძალიან ძალიან მალე რომ შეუყვარდებათ ერთმანეთი, ძალიან უცბად რომ მოეწონებათ ერთმანეთი, ძალიან და მე დარწმუნებული რომ არიან იმის გარდა სხვა არავინ არ მოსვათ. ეს არის ძალიან ისეთი სპონტანურად აფეთქებული გრძნობები. დაწყნარდით, დამშვიდით, გაწონასწორდით და ისე შეხედეთ სიტუაციას. და შემდეგ გადადგით ისეთი სერიოზული ნაბიჯი, როგორიცაა ბავშვის გაჩენა, რომ ბავშვი არ დაზარალდეს, ბავშვს ყავდეს დედაც და მამაც. ვნახოთ აბა კონკრეტული პიროვნება, ვიზე და ჩვენ ვსაუბრობთ. როგორ ჩანს, გარკვეული პერიოდის მერე თქვენს მიმართ. გარკვეული პერიოდის მერე. ეს პიროვნება ჩანს სხვირაწეული და ხასიათ შეცვლილი. ხო, ну, რა თქმა უნდა, ესეც ხდება ხოლმე. ხასიათ იცვლიან და უკვე საჩხუბარსაც ადვილად ეძებენ მიზეზებს, ეძებენ საჩხუბარს, საჩხუბარ მიზეზებს, რომ მე მიზეზი კონდეს, რომ აი შენ ესე მითხარი, მე ასე გითხარი და მორჩარ, ჩვენ შორის ყველაფერი დამთავრდა და გაიჯახუნებენ გარებს და მიდიან გესმით, მაგრამ ეს არის მხოლოდ შემოგდებული. ეს არის მათგან შემოგდებული მიზეზი, რომ მათ უბრალოდ წასვლა უნდათ. აი ეს არის მეტი არაფერი და თქვენ არ მოტყუდეთ. და სანამ ესეთი ეშმაკობები დაიწყება, მანამდე თქვენ უკვე მიხვდებით მის უყურადღებობას. ის ხშირად არის მობილურში და მესიჯობს ვიღაცასთან. აგრეთვე შეიძლება ეწეოდეს კიდევაც გვიან მოდის ღამით და ასეთი რაღაცეები. უკვე თქვენ ხვდებით რაღაცა მინიშნებებით, რომ ეს ადამიანი გამსვლელია ამ ურთიერთობიდან, რომ უცხო არ იქნება თქვენთვის მისი გასვლა. მოკლედ, აქ ასეთი სიტუაცია ჩანს. თქვენ და ის, ნახოთ, რამდენად ჩანხართ ერთად. რამდენად ჩანხართ ერთად წლის ბოლომდე, ნახოთ. თქვენი სერიოზული ურთიერთობა და ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ რაზე? ტაროს გაშლა, ანუ სქემით, საერთოდ ურთიერთობაზე. ურთიერთობაზე, ნახოთ. თქვენი სერიოზული ურთიერთობა, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, როგორ სერიოზულს, ნახოთ. არა, გინაცვალე, ჩემოკარგო. ამაზე მხოლოდ ფიქრი თუ შეიძლება და სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ, რომ თქვენი ემოციები ჩანს, იმიტომ რომ თქვენ გინდოდათ ამ პიროვნებასთან დაოჯახება. აი ნახეთ, დაოჯახების თემა. და ვიზე გინდოდათ ამაზე, ამ მეოცნებაზე, ამ მეოცნებაზე. ამისგან ხო კაცი არ დადგება? უფრო სწორად კაცი კი, მაგრამ მეუღლე, მეუღლე, რასაც ქვია მეუღლე მართლა. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა, მარტო აწყოდა წარსული ხომ არ არის, არა, ჩვენ გვაქვს მომავალიც. მომავალს როგორ ხედავთ თქვენსას? თქვენს მომავალს როგორ ხედავთ? თქვენს მომავალს როგორ ხედავთ? აბა ნახოთ. თქვენს მომავალს, თქვენ ისედაც დაოჯახდებით, უფრო ამ პიროვნებაზე არა, მაგრამ ძალიან კარგი ვინმე ჩანს. რაღაცა პერიოდი გაყვებათ თქვენ ეს ემოციები, წარსულის, აი ეს ამ გრძნობების ემოციები და ასე ვთქვათ მარცხი, რასაც ქვია მარცხი. მაგრამ ამაზე არ ინერვიულოთ თქვენ, იმიტომ რომ ეს არ იყო თქვენი ბედი. ეს იყო უბრალოდ სამყაროს მიერ გაკვეთილი, აი ასე მიიღეთ ეს ურთიერთობა. ეს იყო სამყაროს მიერ გაკვეთილი მისათვის, რომ თქვენ უკეთესი ბედი გამოგიჩნდეთ და გამოგიჩნდებათ კიდევაც. აი ნახეთ. აი ნახეთ, როგორი გზა ჩანს თქვენთვის. ბედნიერების გზა, ჩემოკარგო. აბა მოდით ნახოთ პატრიკის ტაროს შევეკითხოთ. თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს? რა გაქვს ატირალი, რას ამობთ? არ უნდა გაყვეთ თქვენ იმ ადამიანს, ვინც არ გიფრთხილდებათ, ვინც განერვიულებთ. და არც უნდა იტიროთ, არც უნდა იფიქროთ. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, აქ თქვენ ჩანხართ, როგორც მლოცველი ქალი, რომელიც
ლოცულობს საკუთარ ბედნიერებას. ეს სიზმარივით გავა, რა თქმა უნდა, ეს სიზმარივით წავა, ეს თქვენი წარსული, რა თქმა უნდა, და თქვენი გამარჯობა ჩანს. აი ბედი, ბედის ბორბალი. ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად იქნება, კი ბატონო. აი ნახეთ, მე-17 არკანი, ვარსკვლავი და მოლოდინის რეჟიმი. ტრიუმფალური სვლა. ტრიუმფალური სვლა გამოჩნდა აქ. თუ რომელია? არ, უკაცრავად, ღვთისმადლი. ღვთისმადლი კიდევ უკეთესი. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა სამყაროდან, ეს თქვენ. და აქ კიდევ რა ჩანს? აი ბედის ბორბალი. და აბა კიდევ ვნახოთ, აი ორაკულსაც შევეკითხოთ რა. ამას ავიღებ. ორაკულსაც შევეკითხოთ. აი ამას ამოს დავტოვებ. თქვენზე ვსაუბრობ, თქვენს ბედნიერებაზე. და ორაკულს შევეკითხოთ. ეს პატრიკ ვალენსას ორაკულია. შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში. გადაფასება მოხდება ჩემო კარგებო, წარსულის გადაფასება და ეს ძალიან კარგია. ეს განსაცდელი რომ არ მომხდარიყო, აი იმასთან, ურთიერთობასთან, ხო? წინა ურთიერთობასთან. მაშინ თქვენ არ გაგინათდებოდათ გონება. გესმით? და სამყარო გიგზავნით თქვენ ბონუსებს, ქულებს, სიხარულებს, ბედნიერებას. აი ნახეთ, თქვენ იყავით. ასე ვთქვათ, ცოდვაში კი არა, და როგორ გითხრათ, არასწორ ურთიერთობაში იყავით. არასწორ ურთიერთობაში და ეს იყო ტოქსიური ურთიერთობა, მინდა გითხრათ, ტოქსიურზე ტოქსიური. ეხლა უკვე თქვენ თავისუფალი ხართ, განთავისუფლებული ხართ და აგრეთვე სამყაროსთან დაახლოვებული. თუმცა გულნატკენი, რაღაცნაირად ძალიან გიჭირთ თქვენ იმ ურთიერთობის დავიწყება. ეს უკვე ადამიანური პრობლემაა, ფსიქოლოგიური პრობლემა. ზოგს ადვილად შეუძლია, ზოგს გვიან. ზოგს ძნელად. ამიტომ ამაზე უნდა იმუშაოთ. წარსულში გაუშვით. გაუშვით წარსულში ჩემო კარგო. ეს გრძნობა რამდენადაც რამდენადაც ეს მოვლენები თავდება. თითოეული მოვლენა რაც ხდება, თავიდან ბოლომდე რაღაცა პროცესი აქვს, რაღაცა ხაზია, ხო, ეს მოვლენების. დაიწყო, დამთავრდა და ვაგრძელებთ ცხოვრებას. და თქვენ ამ დროს არ უნდა დარჩეთ იქ წარსულში. თქვენც უნდა გააგრძელოთ გზა, აი ასეა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად აროს გაშლაგნებავთ, შეგიძლიათ დამირეკოთ. 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.